მიუხედავად იმისა, რომ გზების გაწმენაზე 11 ერთეული ტექნიკა დილიდან მუშაობდა, პრობლემები მაინც მრავლად არის შუახევის მუნიციპალიტეტშიც. აქ ხანძრის შედეგად სოფელ კვიახიძეებში ფუტკარაძეების საცხოვრებელი დაიწვა. ნაციონალური მოძრაობა აღნიშნავს, რომ სახანძრო სამაშველო ჯგუფმა ცეცხლის ლიკვიდაცია სწორედ გაუვალი გზების გამო ვერ შეძლო. ოპონენტები საუბრობენ ელექტროენერგიასთან დაკავშირებულ ხარვეზებზეც. გამგებელი ადასტურებს, რომ თითოეულობის გამო გზების გაწმენდა გართულებულია, აქ პრობლემები იყო ელექტროენერგიას მიწოდებასთან დაკავშირებითაც ამ დროისათვის პრობლემა აღმოფხვრილია. დღვანის თემის სოფელ კვიახიძეებში დაიწვა გივი ფუტკარაძის საცხოვრებელი სახლი და სახანძრო სამაშველო სახანძრო მანქანა ვერ მივიდა უგზოობის გამო. გამოდის შუახევის გამგებელი და ორი დღე და უწიფლად საკუთარ ხალხს თვალებში ნაცარსახეს, რომ ყველა გზაზე გაწმენილია თემის ეტრებოდა და თითქოს მუშაობა მიმდინარეობს. ოჯახი გადაყვანილი არის მასთან, ისინი კარგად ზრუნობენ თავს. არავითარ შემთხვევაში, აი თუ ვინმე საინტერესოს, პირდაპირ შემიძლია თქვა, არავითარ შემთხვევაში ვერ მოხერხდებოდა, თუნდაც გზაყოფილიყო გაწმენდილი, ვერ მივიდოდა დანიშნულების ადგილზე, იმიტომ რომ ეს ოჯახი ცხოვრობდა სოფლის ქვემოთ, სადაც ჯერ კიდევ ზაფხულშიც კი შეუძლებელია იქ ასეთი მძიმე სახანძრო სამაშველო მანქანის გადაადგილება. ზუსტად ამიტომაც იყო, რომ ეს ადგილი მდებარეობს ზვავსახის ზონაში და მათ ოჯახმა ისარგებლა 2016 წელს 25000 ლარიანი პროგრამით. ოპონენტების მიერ გამოთქმული შენიშვნები, რომ 90% არ არის გზები გაწმენდილი, ეს არის სრულიად უსაფუძვლო. ძირითადად პრობლემები ამ ეტაპში, ესე იგი, კვიახიძეების გზა არის გასაწმენდი, გასაწმენდია ოლადაური მაწყვათა კარაპეტის გზა, გასაწმენდია ნაღვარევისა და ინსკირვეთის მიმართულება. ასე რომ, რამდენიმე სოფელი, რამდენიმე მჭიდრო დასახლებული უბანია, სადაც ვერ ხერხდება ბიზი თოვლის საფარის გამო გაწმენდილი სამუშოები.